Do vizit? Po visa më vizit. Bednjer dilas dhe bednjer dhes, pirore që pajlas gjistu rept, nisho uani ku ira thalien, minda gjithrat, të rojës kosme uri, kare shkali, rome që nga muat shkade tukë, cina ku ira zgrzel dhe ba aprilis bolun dhe, serios vulli sami më vle në gua, kam ku iris gan më vëbë, që më së qirë dhe ba urat dhe ba, pirore që aji dhejdan, Marsi dhe Plutoni, ori serios vulli po ajeta sakme anu, bis më këpënde, bis biznes peros, martoli po ajete bi, u kanë më zravi këtëbi, janë retrogradulebi, minimum gagzel dhe ba es dhe ahlebi qua i vnisan dhe mati retrogradulebi. Ide v retrogradulebi adresus adre da eckos procesi, gamar që bis po ajete obiteri. Tavari dam gjeli po ajeta Saturni, otkhi po ajeta këtëba retrogradulebi, u kanë më zravi. Ha, hu es nishtë nërsi masrom, zalian didi shëperhebe bi këneba sakme anës perushi, biznes perushi, urtjar të bevqi, urtjar të gageba klebulobs. Ga, më më valko iras, Merkuri, gone bis martoli po ajeta këtëba retrogradulebi. Me hute që uvërte, bavitëm të delë në vada i cke basat së bebi, komunikacije bi sërtule bi, elektroteknikis, kompjetorul teknikis, probleme bi, cina plan zë cambo i cevës, da, viko të ertë i sëtë këtë maksimërët kërë dhërë kosmosi gvitskops gamut stas. Razgava këtë të tamë drosë, nërojët më gëshli bak, i dhe ragat si sërë lebë shau i den, të shvidat ga uli tam periodës, romec kosmur gamut stas, ragat sa stilopt, ar gamutis. Հաղացաս է ճախեմ այս տկենի սակմեն, ուրդյարդ գագեմամ ծիրդեմ առաշի է սակմեն, ակ կամուծ տեմի գվակ, սիմ շվիտեզ է, ինդա խետուլով ազեմ, մոտպին եմ ազեմ ազեմ սիպտխիլազեմ, ավուցելելի պերիոդի այս էսետի կողոտիս Հվալ անուցխրամը չի մզէ, գադայինացուլեպս կուրո զոդիախոս նիշանշի էրտի թվիտ, տով էպ սրավերց, էներգետիկուլ ատրդուլի դղի ամիտորով ծեցկլիստիքի այութմովս միցիստիքի ասդա եսենի արմե գոբրով են էրտման հավարի մոգվնդի պիրիակ, հրոմ ադոմյանի մա գամբոյին ոն միսի սաղուկեցոտի սբեբի, ռա էրդ գուլեբա, շրոմիս ունարյանովա, նեբիսկոպա, մոտմինեբա, պասվուզգեպլոբիս ունարի, պրագմատուլովա մոգվնդեպիս Եկնավիտ մետացարմատեպուլ է բիդամ կոսմի ուրգամուստեպ սուպրը ադլուատ գավուլիտ։ Գավուլիտ։ Դա մես ամեն շուանի մոլ են անգվերիս այս արիս պարասկևի դղե ուզդավորի ռիցքի սավսեմ թվարե ու բա։ Հանսավուտրեմոլի ուրադգեմ մանդի լոսնեմ, ստեմ իտրոյսինի ուպրով զիմը տիտանեն, սավսեմ թվարիս պերիոդը, դա կաղիզիան է մաչի մատուլովս, ամտով էմոցի ուրի առաստաբիլ ուրովիս պերիոդի, ամդգես նուդավիսկե� Այս սամի նիշվանի մովլենը չնգվելի շեմ դեկ վերիս գանբա ուբշի, դեխարա չեղեմա ծալկը ուզոդիակոս նիշտեպ զամատ պերսպեկտիև, սույցքեպ ծացկուլանի վերզիտ։ Վերզիք է վակտիորի, ամտլի Սաղսեմ թարոյվ մատուլովս դա վերձիս էներգիակ իդեմ էտատ մատուլովս, այս տարշի շելվ գադավիտ է սուլ ստրապովաշ, իրիս գամոտ չտտոմ է սուշովս, սվարգը դա սուլ ամբիցի է, չյոմ է չելվ գամոլինդ է սաչ է ստան, սադաց Դա կարգոս ձալնեն կարգի պրսպեկտույապիս ես կույր, ամիտով ամխրեմ իղոտ ձալնեմ տխիլը, նուավխեմիտ ազրդ սաճեստըն։ Կուրոս դրա չէ խեպա, ուկա թեսի պերիոդի արասոքորլի ամիտորով զեղը գատմոդիս միզոդի Ակ իկնեբա կարգի պերիոդի կոնսուլտացի է վիստպիս, մոլապարակ է վիստպիս, ախալի գեկմ է վիստ, դասախվիստատպիս, ողոնդ առամատի ռիալիզացի իսատպիս, ամիստուս ուկատասի դրոմ ուվա մայիսիտը։ Ակ արուն է իչկար ուսման։ Դա չեղի մատ կուպև սայրտո ճամշի ձանկարգի պերիոդի ախավուցքովս կարյուլց ինձ պլաս բոլա պարակեմ բեպ շարխոյ դրոս նշտուանի սաչիրո ինպորմացիս մի հեպաս տոնուսի մաղալի եմատի էներգետիկուլատ կարգ
აი აქ მაქსიმალური თავდაჯერა. სხვა ხრი მინდა გითხრათ რომ ძალიან კარგი პერიოდი აქვს, მატერიალური მდგომარეობის გამოჯობესების შანსები მაღალია. პირად ურთიერთობებში ურთიერთობების გამოჯობესების პერსპექტივები მაღალია. ი აქტიუროს ამჩარმა. როგორც კუროს ასვე კერჩკებს ჭირდება მეტი დასვანება, ცოტა მეტი ყურადღება ჯანმრთელობისადმი, თო საკმეთ უმრავლესობას ჭირდება ორმაგი და სამაგი ძალისხმევა. რას თუ არა, შედეგი არის მინიმალური. ინტუიციაზე დაყრდნობით უნდა იმოქმედოს ამნიშანმა და ცოტა ფრთხილად გაიაროს სავსემთვარეობის დღე, პარასკევი, რომელიც გავლენა ახდენს ცოტა ნეგატიურად მის ემოციურ მდგომარეობას და აქ რაიმე სახის კონფლიქტი არ აღმოჩნდეს იგი ჩათრეული. ლომთა უმრავლესობას მაინამაინც არაფერი არ გამოგდეთ შემოვლომებო ამ კვირაში, ამიტომ მე გირჩევთ რომ ტაიმაუტი აიღოთ. უმრავლეს შემთხვევაში თქვენ ეჯახებით რაღაც დაბრკოლებებს, რომელიც თქვენზე არ არის დამოკიდებული, თქვენ შეიძლება ზამონდომებული ხართ, მაგრამ კოსმოსი არ გიშვებთ. ამ კვირაში არ აქვს შანსი იმისა, რომ იდეის რეალიზაცია ხდებოდეს ისე როგორც თქვენ გსურთ, პრომეტის დაპირისპირების ტენდენცია ახლობლებთან, კოლეგებთან და სხვა ადამიანებთან მატულობს და თქვენ განითხოვს მე თავდაჭერას. ამიტომ ტაიმაუტი ავიღოთ, ეს კვირა შედარებით მშვიდად გავიაროთ ზედმეტი გადატვირთვის გარეშე. ქალბულ თამრალსობა შეიძლება მემკვიდრეობითი საკითხები ქონდეს მოსაგვარებელი ამ კვირაში. გულაცროება პარტნიორების მიმართ, როგორც სასკვარულო ასევე საკმანი პარტნიორების მიმართ მოიმატებს ამ პერიოდში. ენერგოტონუსი ჯერ დაბალია, მაგრამ თანდათან ყუროსში ბზის გადასვლასთან დაკავშირებით უკვე კვირის ბოლოს სავსემთვარეობის შემდგომ ეს ნიშანი იგრძნობს, რომ უჯობესდება მისი ენერგოტონუსი განწყობა და ამიტომ ამის შემდეგი კვირიდან დაეწყობა უფრო სასიკეთო პერიოდი. ეს კვირა უნდა გაიაროს ფრთხილად წინდახედულად ყოველგვარი სარისკო მოქმედებების და სეროზული შეხვედრების და მოლაპარაკებების გარეშე. სასტოთა უმრავლესობას გარკვეული დათმობა მართებს ამ პერიოდში იმისთვის, რომ მიაღწიოს მიზანს, მაგრამ ზოგიერთი პრობლემის მოგვარება შესაძლებელი იქნება, თუმცა არ ურჩევ მე გადატვირთვას, გადატვირთვის რეჟიმში მუშაობას და არ ურჩევ ისეთ საქმეებში ჩართვას, რომელიც მოდის მისი მეგობრების ან მისი ახლობლების ნაცნობების ხრიდან. ეს საქმეები მას არც დივიდენდებს, არც წარმატებას არ მოუტანს. მორეალთა უმრავლესობა შეიძლება მოიჩვენოს, რომ რაღაც ერთ წრეზე დარბის და არაფერი არ გამოზდეს. ეს მომენტი არის, ამიტომ მე არ ურჩევ მას არანაირი ცვლილებებს. ეს არ არის ცვლილებების დრომისთვის. პირიქით, რასაც აკეთებს, აი ეს გააკეთოს, ყოველდღიური საქმეები შემოიფარგლოს, ცოტა მეტი ყურადღება, ინტრიგები, ჭორები, ფარული ტრები გაძლიერებენ მის საწინააღმდეგო მოქმედებებს, ამიტომ ცოტა ფრთხილად უნდა განვლოს ეს პერიოდი ზედმეტი დატვირთვის, გადატვირთვის, ზედმეტი სარისკო მოქმედებების გარეშე მან. აი შულდოს ას უკეთეს პერიოდია, აქტიურია, ენერგიულია, მებრძულია, კარგი პერსპექტივები აქვს, მაგრამ ერთი პრობლემა აქვს. ადვილად შეიძლება ჩაერთოს ახალ რომანტიკულ ურთიერთობებში, რომელმაც შეიძლება დაუნგრიონ ძველი ურთიერთობები და ზოგიერთ შემთხვევაში ოჯახებიც კი. ამიტომ ამხრივ იყოს ფრთხილად და ცდუნებებს ნუ აყვება. თხის კას რთული პერიოდი აქვს, დეპრესიულ მელანქოლიური ტენდენციები მატულობს, ჟამთელობა დაბალია, ძალიან ტონუსი, ამიტომ შეიძლება ადვილად გაცივდეს, გადაიღალოს, არ ურჩევ არანაირ მემკვიდრეობითი საკითხების აქ გარკვევას. ფინანსური პრობლემები მაღალია, გასავალი მატულობს შემოსავალზე, რაც შინაგან მელანქოლიას კიდევ მეტად აძლიერებს. ამიტომ ეცოდოთ, რომ ძალიან ფრთხილად განვლოს ეს პერიოდი. ოდი არ გადაიტვირთოს და სარისკო მოქმედებებს მაქსიმალურად მოერიდოს. რა შეეხება მერწყულის ზოდიაქოს, არის კარგი პერსპექტივები მერწყულისთვის, თავგადასავლებისთვის, მოგზაურობისთვის, შეიძლება ძველი ურთიერთობების აღდგენა მოხდეს, ახალი ნაცნობების წინაშე დადგეთ, თქვენი ორიგინალურობა, შარმი, არასტანდარტული მოქმედებები კვლავ და კვლავ მიზიდავენ თქვენ და მე ახალ პარტნიორებს საინტერესო იდეების პერიოდი, ამიტომ ი აქტიურად ჩემო კარგო, ცოტა შეუძახეთ თქვენ თავს და ყველაფერი კარგად იქნება. და რა შეეხება თევზებს, და შეიძლება ძალიან საინტერესო წინადადებები შეიძლება მიიღოს ამ ნიშანმა, მათ შორის პერსპექტიული ფინანსური განვითარებით. ოღონდ ერთი რამ გავითვალისწინოთ, ახლა არის პერიოდი ამ წინადადებების გაანალიზების, გააზრების და მისი ასრულების გეგმების დასახვის და არა მათი რეალიზაციის. თუ არ გამოვა წელადება, რაც უნდა პერსპექტიული იყოს ამ კვირაში არ გამოგივათ. ამისთვის საუკეთესო დრო მოდის მაისიდან. ამიტომ ეხლა დასახეთ, მოემზადეთ იმისთვის, რომ მაისისთვის დაიწყოთ მათი რეალიზაცია, რაც საკმაოდ კარგ ფინანსურ დივიდენდებს მოგიტანთ, თანდათან დაიწყებს გამოჯობესებას თქვენი ბუნება განწყობა. ამიტომ მოემზადოთ სასიკეთო ცვლილებებისთვის. თქვენ ყველანი გაფრთხილებული ხართ, შეარაღებული ხართ, სამყაროს პერიპეტიები ფრიად საინტერესო მნიშვნელოვანია, გისურვებთ წარმატებებს და ამით გებშიდობებით. ნუ ამ კვირაში მშვიდა წყნარად უნდა გავიაროთ. ხილად გავიაროთ, სამი დიდი მოვლენა გვაქვს წინ თქვენის. და უკვე მომავალი კვირიდან ალბათ იდეების განხორციელება, მაგრამ მაინც გავითვალისწინოთ, რომ პირველი 15 მაისი საუკეთესო იქნება უახლოესი ერთი კვირის, ერთი თვის განმავლობაში ყველასთვის. აჰა, მოკლედ, მაინც კარგი.